an vema interesebs dapekuris sistemashi kho ar ganikhileba ideis donze kho ar ari ro romeli dapekuris sistemashi az zogadat shemosavlis mogebis gadasakhadze dapekuris kho ar ganikhileba vtkhvat kho ar ari ideis donze vtkhvat progresuli sakadaso sistema rats itualisinebs ndidrebis tvis meti ამ თემაზე რა თქმა უნდა იმუშავებს საქართველოს პარლამენტიც, იმუშავებს საქართველოს მთავრობაც და სიახლეები დარწმუნებული ვარ იქნება და ბიძინა ივანიშვილის პრიორიტეტია ეს, რომ თვითონ ამ მიმართულებით უფრო მეტად დახვეწოს ქვეყანაში არსებული საგადასახადო და საფინანსო სისტემები და სტრუქტურები. ანუ ჩვენ გავუსრეთ მოვლენებს. არა, ნუ გავუსრეთ, მაგრამ ესეც დეტალურად ამაზე პასუხს ვერც მე ვერ გეტყვით, ვერც ნებისმიერი პარლამენტარი, ვინც არ უნდა ნახოთ, ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, პოზიციებს ბიძინა ივანიშვილი გააცნობს საქართველოს მოსახლეობას.